გამარჯობა ჯობათ ჩემო კარგებო ამ გადაცემას ვიწყებთ კუნძულ სახელმწიფო არუბადან უკვე ტრადიციად იქცა რომ ყველგან სადაც მივდივარ ვცდილობ პატარა ვიდეო ჩანაწერი გავაკეთო არუბა არის ცნობილი აი ამ ხით როგორც ხედავთ გადახრილია ზღვისკენ ასე თამაში თავის როლს ქარით თამაშობს რა თქმა უნდა ცნობილია აი ამ თეთრი ქვიშით ჩემაც გადაწყვიტა. ჩვენ გადაცემაში მონაწილეობა. და მგონი რაღაც ნადავლით ჩაიგდო. ჩვენიერი ხორების პირობები გაქვს ახლა. რა თქმა უნდა, როგორც ყველა საკურორტო ზონა, არუბაც აგრძელებს მშენებლობას. არის გარკვეული ნაწილი აუთვისებელი ზღვის ზონზე და ამიტომ ეს ლამაზი კომპლექსებიც არ აყოვნებენ გამოჩენას. ახლა ჩვენ ვიყოფებით არუბა Phoenix Beach Resort. ეს სასტუმრო კომპლექსია. ესტრანი. ესეთი. ზღვის ზონზე. ამინდი გააჩნიათ. ამინდი აქვთ. და კიდევ ერთ-ერთი ყველაზე კარგი ასპექტი ამ ამინდის არის ის, რომ როგორც წესი არუბაზე თითქმის არასდროს არ არის ბუნებრივი მოვლენები, როგორც ჰურიკენი, ტაიფუნი და ასე შემდეგ. თუ სიარული და ვარჯიში გიყვართ, უბრალოდ ყინვალეთა აქვთ მოწყობილი სანაპირო ზოლი, ისე კი შეგიძლიათ იაროთ ცელ კუნძულს შემოუაროთ. და მე მგონი რეალურად კონტროლის შემოვლა ერთი დღის განმავლობაში შესაძლებელი უნდა იყოს. არ მიცდია მე. არ მიცდია ჯერ, მაგრამ ეგეთი განზრახვა მაქვს. კიდევ ერთი ღირსშესანიშნაობა არუბაზე. თქვა თუ ამერიკის შეერთებული შტატებიდან ჩამოხვედით, ან ნუ გინდათ საქართველოსთან. რა თქმა უნდა, არუბას აქვს თავისი ფულის ერთეული, მაგრამ ამერიკული დოლარი როგორც ასეთი ყველგან მიღებულია, არავის არ გადახურდაებაზე ზრუნვა და თავის ტკივილი არ არის საჭირო. ნებისმიერ მაღაზიაში ამერიკული დოლარი მიღებულია აი პირდაპირ. ამბაც ფულის ერთეულს, არუბის ფულის ერთეულს უკვე მე მგონი ფლორინი თუ არ ვცდები. და ხედავ ეს კი უკვე შემდეგი კომპლექსია, რომელსაც ჰქვია Rio Palace. არუბას დევიზია One Happy Island, რაც ნიშნავს ბედნიერ კუნძულს ნიშნავს. ან უბრალოდ ერთ ბედნიერ კუნძულს. და მართლაც მე მგონი მთელი სახელმწიფო არის მხოლოდ ეს კუნძული. დედაქალაქი Oranienstadt. ყოფილი ნიდერლანდების კოლონია. და სხვათა შორის მე მგონი ახლაც ძალიან კარგად ცნობენ ნიდერლანდებთან ერთად. ყველგან არუბის დროშის გვერდით არის ნიდერლანდების დროშა. ერთ-ერთი ოფიციალური ენა არის ჰოლანდიური. და საერთოდ ამ ქვეყანაში რამოდენიმე ენაზე ლაპარაკობენ. ინგლისური აბსოლუტურად ყველგან მიღებულია. ესპანური, ჰოლანდიური. Morning. Morning. How are you? Feeling great. აი თუ ნახეთ რა, მეგობრულად არის განწყობილი. აქ ადამიანები მეგობრულად არიან ძალიან განწყობილი და კაზინოებზე გავჩერდები. კაზინოში ჩამოდიან უფრო ხანში შესული მოქალაქეები და ამ ხანში შესული მოქალაქეებს რა თქმა უნდა აქვთ განსაკუთრებული აქვს საკმარისი დრო, რომ საათობით გაატარონ კაზინოში. მე ახლა ნეგატიურად არ ვამბობ ამას, რა თქმა უნდა, უბრალოდ ასე რომ ადამიანი პენსიაში გადის, აქვს დრო.
ბევრი ადამიანი ირჩევს რომ ეს დროს მანერად გამოიყენო, ბევრიც უბრალოდ ერთობა. რატომაც არა. I love Aruba. Found that is hard rock cafe. Head out. ეს რა თუ არა გვაქვს თბილისში hard rock cafe? Arus, maybe we have Hyatt. Ну, რა თქმა უნდა, Hyatt-ი უნდა იყოს Арубаზე. შეუძლებელია რომ Hyatt-ი გამორჩეს ამ შვენიერ კონძულს. Hyatt-მაც დაძგა ძალიან ლამაზი სასტუმროს კომპლექსი. რა თქმა უნდა, კაზინოც არ დავიწყებიათ. Вот, так это банкна გამოდის ჰაინეკენი. Вот. ოფელი ჰოლანდიის ტერიტორია შეუძლებელია ჰაინეკენმა გამოტოვოს. იმედია. არა, უცხოა, შეიძლება ხედავთ, ახლა ქუჩაში ვარ, მე მაგრამ ძალიან ცოტა ხალხია, იმიტომ რომ ყველა ზღვის ნაპირზეა. მზე უკვე საკმაოდ აჭერს. სადღაც 28 გრადუსი უკვე იქნება. რა თქმა უნდა, ზაფხული აქ და ალბათ უკვე დღის შუა ნახევარში შუა დღისას ალბათ 28 გრადუსი შეიძლება იყოს. ეს არის Aruba Mall, I guess. ეს უკვე შემდეგი კომპლექსი, Playa Linda. Playa Espanol Christmas Players. და რა თქმა უნდა, ჩემთვის ყველაზე სასიხარული ფაქტი. There is a Starbucks. ეს არის ჩემი ultimate joy. ქართულად ალბათ არის ჩემი უდიდესი სიამოვნება. და ახლა შევექცევით triple espresso from Starbucks. კუნძული არობა, სანაპირო. ნუ, დედამიწაზე თუ 60 არსებობს, ალბათ ამ 60-ის სახელი არუბა საქართველოს ერთ-ერთი. ეს ჩემი პატარა სალომე. ქართულად თქვი აბა რამე. ქართულად რამე თქვი აბა, არა ხარ პატარა? აბა. აბა რა ხარ? მე დიდი გოგო. შენ დიდი გოგო ხარ? რამდენი წლის ხარ? დიდი 2, 3, 4, 5. 5 წლის ხარ? აბა. აბა. 6. მე როგორა 6 ქართულად? 6. 6. 6. 6 ვიკი არა, 6. 6. 6 წლი. მოხევი, სად ვართ ახლა? ეს სად არის? სად ვართ? გამოიხედი აქ. სად ვართ? მე რა არის არუბა? ოც არუბა. It's a wonderful place to live. Ero gora storeben kuishas arubaze. Tsigi sanapiro spetsuli spetsialuri mankana. Da mankani. Esu da aguetebit distantsiurat aris martsuli mankana. Nikoba katsi. Es katsi martsal sam mankana. Tsigi tsreze dadis tsene. ხოლგების გარშემო. Ну, მე პირადად ქუშის მომსწორებელი მანქანა პირველად ნახე. საინტერესო ტექნოლოგია. მოკლედ დილი 7 საათზე რასაკეთებენ არუბელები დილი 7 საათზე. მეტი წელი არუბელების დაკავებულია ტურიზმის ინდუსტრიაში. Ну, რა თქმა უნდა, ამათი საქმე დილით ისაა, რომ მოიყვანონ წესრიგში კომპლექსები და ასუფთავენ მიმდებარე ტერიტორიები, რომ ყველაფერი მზად იყო ახალი დღისთვის. კუშინ ტელევიზიას უყურებდი. ტელევიზიაში აჩვენეს არუბის პარლამენტი, რაღაცასე ბჭობდნენ, რა თქმა უნდა, მე ენა ვერ გავიგე. საინტერესო იყო, სხვადასხვა ტელევიზიის ხარისხი იყო, ნუ
ე ჩაოლებრივი ხარისხი რომ არის ხოლმე ჩვენ საბჭოთა კავშირის დროს რო გვინახია ხოლმე რაღაც ეგეთი არამხატრული ხარისხი რომ ხო პლუს მე მგონი სულ 15 კაცი იყო პარლამენტში დიდი საინტერესო იყო რომ ისნახო ნუ აი ხო შემდეგი რიზორტია აქ გამოჩნდა ეს თეთრი ლამაზი შენობა არ ვიცი ჯერ მე მგონი ეს არის Marriottia. Okay, this is Marriottia. Now let's take a look. Hello, Masia. How does your set fit all your clothes? Swas, overtus. I've seen the best average net. I said that all your beauty set fit in a bad. The apparatus is just keep it down. How many amps are there? Nice. I'm going to reach Carlton. No, I'm not just here at Quanta. But I'm going to get truly. The sun up here at Quanta. I'm pretty sure that the sun up here is. Zagaicheta. Mivdiotita. What's what Zagat out there? Get here at Sarminaki. I guess. I'm going to get to Upro. ჩაოლებრივი მოკვდავი გარუბელები ცხოვრობენ. და მე რა თქმა უნდა ეს უფრო მაინტერესებს ვიდრე ყველაფერი დანარჩენი. აი პატარა დინარე, რომელიც შედის ზღვაში. საინტერესო არავინ არ თევზაობს. გამოვიდით სანაპიროზე. ესეთი ლამაზია ყველაფერი. მიწევს ახლა ცოტა ქვიშაზე სიარული, იმიტომ რომ სასტუმროების კომპლექსები თავდება. ხო, გასაგებია. ეს არის ჩაოლებრივი არობა აქ უკვე. ჩაოლებრივს მე მას ვეძახი, რომ უბრალოდ ეს სასტუმროების კონგლომერატები ვერ მოწვდნენ აქეთი ჯერ. და აქ რა თქმა უნდა ყველაფერი ძალიან უბრალოდ გამოიყურება. თუმცა რა თქმა უნდა ულამაზესია მაინც. აგრძელებთ გზას. ეს ასა მაშინა ვილა. Going to pretty. Did conjure a bit. ჩანს წალი მეჩხერია და შეიძლება საკმაოდ ღრმად შესვლა. აი ეს მეორე ადამიანი საერთოდ მე მგონი ძალიან შორს შევიდა. აი რა თუ შეიძლება რატომაც არა. საინტერესოა. ბუნება თან არსებობს დასვენებასთან ანუ ბიზნესთან.
წეროები ჩვენებად ერთობია. ახლა პატარა ჯგუფი და განცხრომას არიან მოსულები. ესე ლამაზია შენ საკუთარ ეზოში რომ უცბად წეროების ჯგუფი დაისადგურებს. ეს არის საცხოვრებელი სახლები. და არის აგრეთვე ესეთი არუბა რენტალს, არუბა ვილა რენტალს. Don't manakhe როგორ ცურა, აბა? Don't manakhe ერთი როგორ ცურა, ვანახ საქართველოს. Don't hey. კარგი იქნება. Keep opening this thing. შინაური ცხოველები არუბაზე. აქ არის აუზი და აუზთან აქ ჯიგრები დასერნობენ. Goes to other lizards. He says, "Hey, how are you?" Yeah. And maybe she's going by the bushes. Maybe she yes. Says yes. Says I maybe wanna eat something. Maybe she saw something. Right. The big one, right? Maybe she wants to eat a fly? No. Or a fish? ეს კი კერძო სექტორია არუბაზი. Ну, სადაჩაულები ადამიანები ცხოვრობენ. როგორც ხედავთ, დიდად არ განსხვავდება ბევრი ჩვენთვის ცნობილი სოფლებისგან. ასევე ყრია ნაგავი. ასევე მოუვლელია. ანუ ერთი სიტყვით იქ სადაც ფეშენებელური სასტუმროებია და კაპიტალი მივიდა, იქ ყველაფერი დასუფთა და დაწმინდავდა. ქუჩაში ძაღლები დადიან. და დარწმუნებული ვარ, უპატრონო ძაღლები არიან, შენი მხრივ. Ну, это. აი ასე, ვაგზელებ გზას. ოქტათ მოწყობილი ეზოები, სამწუხაროდ ბალახი არ ამოდის, იმიტომ რომ აქ ცოტა უფრო ესეთი უდაბნოს მაგვარი ლანდშაფტია. Ну, რაც შეუძლიათ იმას აკეთებენ. Ну, კაკოსებზე გაზარდეს ქვეყანა და ფაქტიურად უწყლოდ. კიდევ ერთხელ წმუნდები იმაში, რომ საქართველო მაგარი ქვეყანაა. შეიძლება ესეთი ზღვის ნაპირი არ აქვს, მაგრამ ის რაც გვაქვს ნორმალურად რომ გამოვიყენოთ და ერთმანეთის ჭამას თავი დავანებოთ. მაგარი ქვეყანაა ის, მაგრამ რას ისა ჯერჯერობით არ გვეღირს, ის თავის თავზე ფიქრობს და ექსკლუზიურად თავის თავზე ფიქრობს. მეტი არ აქვს. სამწუხაროდ ჩემი პოლიტიკური მწამსი ესეთია. და უბრუნდებით ისე ბარუბას. აი ობიექტი რომელიც ეკითხება.
მოხდა. და კიდე ერთი ობიექტი რომელიც შენდება. აქეთობა ესეც ახალი შენები ეს ობიექტი, იმიტომ რომ ღობე არა ჯერ დავთავრებული. და ეს კი ისევ არუბის ეროვნული ხე და ჩვენი ნაცნობი ყანჩა. ემზადება სანადირო სეზონისთვის. ორ მეტროში ზიან დამსვენებლები. ეს არის სანაპირო ზოლი. დარწმუნებული ვარ, ერთ 2 საათში ისევ დაცხება, გრუბლები გადაიფანტებიან და მოკლედ ამით ძალიან მომაბესრებელია, იმიტომ რომ ყოველთვის კარგია. არუბას თეთრი ქვიშები ისა. თეთრი ქვიშის სანაპირო. ფლარი შუა დღე, სადღაც 2 საათი. მან ხედავთ რა ხდება. ხალხიც არის გატენილი. ბავშვები ქვიშებს თამაშობენ. დიდო. ხო, სალომე. მე ლამაზი ვარ. არა, შენ ახარ ლამაზი, ფილო. ეგ რა საკეთ? რაკენი? ქართულად როგორ არის რა არის? მაცბოლ. ქართულად რა? მაცბოლ. The balls rakio ქართულად. მაცბურ. ბურთი. მაც. მაცბურთი არა, ქვიშის ბურთი. რა არის? რა არის?